მშვიდობა ძვირფასო ტელემაყურებლებო, ჩვენ კვლავ გიწევთ ერთსულოვნების სალონში. დღეს ჩვენი საუბრის თემა გახლავთ ქართული ლიტერატურის თავისებურებანი 60-იანი წლებიდან დღემდე. იგულისხმება რა თქმა უნდა მე-20 საუკუნის 60-იანი წლები. დღეს ჩვენი სტუმრები არიან ბატონი არგანაშვილი, კრიტიკოსი, მწერალი, ქალბატონი მანანა კვაჭანტირაძე, ლიტერატურათმცოდნე, ფილოლოგიის მეცნიერებათა დოქტორი, ფილოსოფოსი და კრიტიკოსი ბატონი ლექსო დორეული, სულად ახალგაზრდა მონაწილე ჩვენი გადაცემისა და ბატონი ლექსო ქურხული, რომელიც გახლავთ ჟურნალისტი, მწერალი, გადაცემას უძღვება საპატრიარქოს ტელევიზიის დირექტორის მოადგილე ზურაბ ცხოვრებაძე. დიდი მადლობა მობრძანებისთვის. პირველ რიგში ალბათ უნდა დაისვას ესეთი ლეგიტიმური კითხვა. რას ემსახურება ლიტერატურა და რისთვის არის ლიტერატურა და კონკრეტულად ქართულ ლიტერატურას რა ფუნქცია, რა დანიშნულება ჰქონდა განსაკუთრებით და პირველ რიგში იმ პერიოდში, რომელიც დღეს ჩვენ განსახილველად შევარჩიეთ. რაც შეეხება ქართულ ლიტერატურას, რაც შეხედავ მის დანიშნულებას, ძალიან ბევრ რამეში, სხვათა შორის უპირველეს ყოვლისა იმაში, რომ მან შეინახა და გადაარჩინა ეროვნული ცნობიერება. ასეთი საინტერესო მოვლენა უჩვეულო სხვათა შორის და ნაკლებად დამახასიათებელი სხვა ენებისათვის. ჩვენ შეგვიძლია მეხუთე საუკუნის ტექსტების კითხვა. თანამედროვე მკითხველისთვის ეს განსაკუთრებულ სიძნელეს არ წარმოადგენს. ანუ ენა იცვლებოდა ნელა, იმიტომ რომ მას ჰქონდა ფუნქცია ისტორიულად შეეკრა ქართული ცნობიერება მთელი ამ საუკუნეების მანძილზე. თუ ჩვენ ენა არ გვეცოდინებოდა, ვერ გავიგებდით, მაშინ ჩვენ ლიტერატურისგანაც გავუცხლდებოდით და ვინაიდან მას ასეთი განსაკუთრებული ისტორიული ფუნქცია და მისია დაეკისრა, ამის გამო რაღაცნაირად ლიტერატურა მათ შეასრულა ეს ფუნქცია, რა თქმა უნდა, ენის მეშვეობით. ჩვენ ისევე ვეზიარებით აი ამ გმირების, მოწამეების ცხოვრებას. თითქოს ისინი ჩვენი თანამედროვეები იყვნენ და ამას ვახერხებთ სწორედ იმ ენის მეშვეობით, აი ენის განსაკუთრებული პოტენციის მეშვეობით. როგორც გურამ ასათიანი ამბობს, ლიტერატურა ახდენს ეროვნული ცნობიერების ყველაზე არსებითის ემანაციას. აი ეს არის სწორედ ლიტერატურა და აი ეს ფუნქცია შეასრულა ქართულმა ლიტერატურამ თავისი არსებობის მანძილზე. აი ბატონო გია, ჩვენ ის პერიოდი, რომელსაც ახლა გავიხილავთ, ეს პერიოდი იყო, როდესაც საბჭოთა კავშირის შემადგენლობაში ვიყავით. ბუნებრივია, თავისმოხეული იდეოლოგია იყო, სხვადასხვა ფორმის წნეხი არსებობდა და ამ დროს ლიტერატურის გამოყენება ხდებოდა ერთის მხრივ გაბატონებული იდეოლოგიის დასამკვიდრებლად, მეორეს მხრივ იგივე ლიტერატურა ხანდახან ხდებოდა იმის იარაღი, რომ სწორედ აი ამ წნეხის წინააღმდეგ ებრძოლა ეს. ეს თავისთავად ერთი იწვევდა მეორეს, რადგან არსებობდნენ რეჟიმის ერთგულნი, წინააღმდეგობაც იქვე იბადებოდა. და აი ზუსტად 60-იანი წლები, უფრო ადრეული წლებიც, რა თქმა უნდა, ამის საუკეთესო მაგალითია. თუმცა ახლა სხვანაირადაც შეგვიძლია დავსვათ ეს საკითხი, ზოგადად ცნობილი ახლა ბოლო წლებში განსაკუთრებით დაიწყო, ასე ვთქვათ, ანტიიმპერიული, ანტისაოკუპაციო, ყველაფერი ანტი, სადაც ზუსტად აი ეს ისტორიები აინტერესებს მკითხველს და ხალხს. რა აი გურამრჩეულიშვილს აქვს ძალიან საინტერესო თქმა. ხელოვანისთვის, მწერლისთვის, ყველა ესაში არ წამოგვოს იმას, რასაც უკრძალავდნენ. შეიძლება ესე ვთქვათ, რომ მწერლობა უფრო მეტია, ვიდრე კონკრეტული პერიოდი, კონკრეტული დრო და მისი ან ერთგულება, ან დაუშვათ მის წინააღმდეგ ბრძოლა. შეგვიძლია ესეც ჩავთვალოთ. აი ჩვენ მაგალითად შეგვიძლია თამამად ვთქვათ, წამოვეკეთ. აი მაგალითად იქ იყო ეგეთი პერიოდი, ხო, აი ზედმეტად წამოვიდა თემატიკა დაუშვათ პატრიოტული თემატიკა. ამან მოიტანა პათეტიკა მოიტანა. საბჭოთა პერიოდი, ახლა აი 60-70 წლებიდან. იმიტომ რატო წამოვიდა? იმიტომ რომ პატრიოტიზმს უშლიდნენ. თქვენ გულისხმობთ იმას, რომ აი ამ პატრიოტული თემატიკის შემოსვლა ესეთი დიდი დოზით გამოიწვია პათეტიკა და ამის გამო წამოვეგო თუ რაღაცა სხვა ჰქონდა ამას კიდევ უარყოფითი? არა, უარყოფითი თავისთავად ეს ძალიან მნიშვნელოვანი იყო პატრიოტული. აი ხა მივაქციოთ ყურადღება, რომ რუსთაველის შემდეგ, ჩვენ რუსთაველის ბიოგრაფიას არ ვიცით კარგად. მე შემიძლია ჩამოვთვალო, თითქმის ყველა კლასიკოსი არც ერთ სახელმწიფო არ ქონია. ფაქტობრივად ჩვენ ზუსტად არ ვიცით ისინი რა გარემოში ცხოვრობდნენ. ზუსტად ვიცით, მაგრამ
მწერლობა მაინც მწერლობის ხარისხი უფრო მეტია ვიდრე კონკრეტული დრო, კონკრეტული პერიოდი. თუ ის მარადიულ თემებზე არ მუშაობს, ლიტერატურულ მარადიულ თემებზე არ მუშაობს, ის შეიძლება დარჩეს დროის მემატიანად, შეიძლება დარჩეს უბრალოდ პუბლიცისტად და გვაქვს ჩვენ ამისი მაგალითებიცა გვაქვს, მაგრამ პატრიოტიზმის ხო მარადიული თემა არის მაინც. პატრიოტული მარადიული თემაა, ზუსტად მარადიული თემაა და აი კონკრეტულ შემთხვევებში, კონკრეტული ისტორიული გარემოსთვის პატრიოტიზმი კონკრეტულ ელფერს იძენს. და ის ელფერი შეიძლება გაყვეს მას 10 წელი, 15 წელი. აი მთელი ამ ინციდენტის პერიოდს შემორჩება ალბათ 2-3 მწერალი, რომელიც არა იმიტომ რომ მათ კონკრეტულად აღწერეს ეს გარემო, არამედ მხოლოდ იმიტომ რომ ისინი მაინც მაღლა დადგენ ყველაფერ ამაზე. თვით გურამიშვილიც კი რომელმაც კონკრეტულად აღწერა და ისეთი კონკრეტული დეტალები აქვს მოცემული, რომ აი პირდაპირ ალბათ იმ დროის ისტორიას წავიკითხოთ, ისტორიადაც გამოდგება, მაგრამ ყველაფერი ეს მან წმინდა წერილის და ბიბლიის ხაზზე გაატარა ყველაფერი. და მხოლოდ აქედან იყო გამართლებული. არ ვიცი რამდენად მისაღები აზრი ვთქვა, მაგრამ საინტერესო ძალიან საინტერესო შეხედულება არის და მე ვფიქრობ, რომ გარკვეულწილად გასაზიარებელიც, იმიტომ რომ მათაც ხა რაღაცა არის, მაგრამ დრო არის რაღაც განსაკუთრებული ფენომენი. 70 წელიწადი არ არის ბევრი, მაგრამ ეს არ იყო მაინც ჩვეულებრივი 70 წელიწადი და ბუნებრივია რომ ეს იყო ძალიან მტკივნეული ჩვენთვის და ძალიან სისხლიანი და ძალიან მძიმეც. აქედან გამომდინარე რა თქმა უნდა ეს ყველაფერი ახლოვარ ძალიან. მაგრამ მეორე მხრივ ეს სიახლოვე ჩვენ იმასაც გვიადვილებს რომ რაღაცა უფრო შიგნიდანაც დავინახოთ. ანუ ჩვენ იმ დროს ცხოვრობდით. ნაწილობრივ მაინც. ანუ ეს ჩვენ თავზე ხდებოდა. ეს მაინც განსაკუთრებული გამოცდილებაა, რომელიც ჩვენ გვეხმარება სხვანაირად დავინახოთ. ჩვენ ფაქტიურად ნაწილობრივ მემატიანის ფუნქციაც გვეკისრება. ლიტერატურასაც ეკისრებოდა ხათაშორის. და აქედან გამომდინარე ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ბატონო ლექსო. პირადად ჩემთვის აი როგორც ავიღოთ რომ რიგითი მკითხველი ვარ, ძალიან საინტერესოა ნებისმიერი ქვეყნის ნებისმიერი ეპოქის გაგება. იმ პერიოდის და ხშირად მეორდება ხოლმე ერთი თავისუფლებისთვის ბრძოლა არის მუდმივი მოვლენა ისევე როგორც ყველა ქვეყანაში, ყველა ეპოქაში და აი იმ კონკრეტულ ეპოქაში როგორი ბრძოლა თავისუფლებისთვის ეს რიგითი მკითხვებისთვის ალბათ იქნება ძალიან საინტერესო. დავეთანხმები ბატონ გიას, რა თქმა უნდა, რომ ზედმეტი პათეტიკა, პატრიოტიზმი თვითონ ლიტერატურის ხარისხს შეიძლება გააფუჭოს, რა თქმა უნდა, მაგრამ პატრიოტიზმს აზიანებს. აზიანებს ზედმეტი პათეტიკა, მე ხდება უკვე ეს ყველაფერი სასაცილო, მაგრამ გვაქვს უამრავი მაგალითი, იგივე საქართველოში იქნება თუ უცხოეთს რა ვიყოთ, აი შანდორ პეტეფი დიდი უნგრელი პოეტი სულ ესეთი პატრიოტიზმით გაჯი, მაგრამ ის დიდი ხელოვნებაა, დიდი პოეზია, ესე საქართველოს არის უამრავი ამის მაგალითი, ხო, რა თქმა უნდა პატრიოტიზმთან დაკავშირებით და ლიტერატურას ალბათ აქვს კიდე რა თქმა უნდა განსაკუთრებით ისეთ ქვეყანაში როგორც საქართველო, რომ მუდმივად ვიბრძვით თავისუფლებისთვის, მუდმივად ჭირდება ეროვნული ცნობიერების აღდგენა, კიდე უფრო გაღრმავება, შენახვა, იმიტომ რომ ეროვნულ ცნობიერებასაც ბუნებრივია ებრძვიან, როგორც ჯარი შემოდის ასევე ეროვნული ცნობიერების წინააღმდეგ რაღაც ეს უხილავი მანქანები ხშირად ხირულიც, ხო რა თქმა უნდა და საქართველოში ძალიან ხშირად აი უფრო იგივე 60-იანი წლები რო ავიღოთ კიდე უფრო გასული საუკუნის მე-19 საუკუნის ხშირად და როგორც წესი საქართველოში მწერლებს ეკისრებოდათ ხოლმე საზოგადოებრივი მოღვაწის ფუნქცია. ეს არ უნდა იყოს რაღაც კონკრეტულად მარტო ესთეტიკა არ უნდა იყოს, რაღაც სხვა სარგებელიც უნდა მოიტანოს ბუნებრივია ლიტერატურა და ეს იქნება ძალიან მნიშვნელოვანი და ხშირი შემთხვევაა საქართველოს საბედნიეროდ. იგივე 70-იანი წლების ამ თუნდაც ოდნავ გადაჭარბებულმა პატრიოტიზმაც მოიტანა ის თავისუფლებისგან განსაკუთრებული სწრაფვა, რაც 90-იანი წლების ბოლოს ნახეთ ჩვენ. ასე რომ ყველაფერი ერთად არის. აქ მარტივად არის საქმე, როდესაც ძალიან დიდი წნეხია. ბუნებრივია რომ ამის წინააღმდეგობა ძლიერია და შეიძლება გადახრათ რაღაცა ესე ხდება. ანუ უფრო მეტად არის გადახრილი მეორე მხარეს ვიდრე შეიძლება ჩვეულებრივ სიტუაციაში ყოფილიყო. ეს გასაგებია ისევე როგორც წერლის ფუნქცია, პოეტის ფუნქცია საბჭოთა საქართველოში ძალიან მაღალი იყო. ხა მარტო იმიტომ არა რომ თვითონ საბჭოთა იდეოლოგია ცდილობდა რომ რაღაცა შეექმნა საბჭოთა პოეტის, საბჭოთა მწერლის სახე. ჩვენ მაშინ ესე ჩვენ ეკლესია ვეღარ ასრულებდა იმ ფუნქციას. ერის ცხოვრებაში ისე აქტიურად ის ვეღარ მონაწილეობდა. ანუ ეს გამოცდილება ჰქონდა. ბუნებრივია ჩვენ არ ყავდა დამოუკიდებელი საქართველოს მთავრობა არ ყავდა. შესაბამისად ისინიც ვერ ახერხებდნენ ამაში მონაწილეობას. მეფის ინსტიტუტი უკვე დიდი ხანია აღარ იყო და ასე შემდეგ. ამიტომ თავისთავად მოხდა, ბუნებრივად მოხდა, რომ წელის როგორც წელის ფუნქცია ძალიან ამაღლდა. და მე ვიტყოდი რომ მათ ყოველ შემთხვევაში ნაწილობრივ მაინც ახლა თქვენ უფრო უკეთ იცით
აი შეასრულეს ეს მისია, გარკვეულწილად მათ იტვირთეს ეს ტვირთი. ნაწილობრივ კი არა, მგონი ძალიან კარგად შეასრულეს. იცით რა, ჭილაძეს აქვს ასეთი ესე ჩანაწერი. წერლობა მაშინ ბრძოლას უდრიდა და ყველა არ მოდიოდა ომს ნიშნავდა და ყველა არ ბრუნდებოდა ამ ომიდან ცოცხალი. ვინ და ჭილაძემ ნამდვილად კარგად იცოდა ოთარ ჭილაძეს ვლაპარაკობ. რა თქმა უნდა, ეს იყო ომი, ხან გამოცხადებული, ხან გამოუცხადებელი, სხვა პერიოდები იყო ამ წინააღმდეგობისაც და მე ვიტყოდი, რომ ქართულ მწერლობამ ძალიან ღირსეულად ატარა ეს ტვირთი, რომელიც მას დრომ დაუწესა და ღირსეულად მიიტანა იმ თავის საბოლოო მიჯნამდე. სწორი თქვა ბატონმა ლექსომ, აბსოლუტურად ვეთანხმები, რომ რა თქმა უნდა, ის გადაჭარბებებზეც თუ ვილაპარაკებთ, ის რომ არ ყოფილიყო ასე ანთებული, არც იმ ეროვნული მოძრაობის წინ იქნებოდა ქართველი. დღეს იცით რა? ანუ ერთი დაძახება გახდა საკმარისი. ერთი დაძახება და ეს მწერლობამ გააკეთა. ლომის წილი ამაში მწერლობას მიუძღოდა ამაში. ეხლა იცით ცოტა მეჩვენება შესაძლოა, მაგრამ ეს რაღაცნაირი ნიჰილიზმი წამოვიდა ცოტა ეროვნული ფუნქციის მიმართ, მწერლობის ეროვნული ფუნქციის მიმართ და ძალიან გულდასაწყვეტია, რომ ესეთი რამდენიმე სერიოზული ადამიანიც აყვა ამას. იცით რაშია საქმე? ზოგადი ფონია უკაცრავად რომ გაგაწყვეტინა. ყველგან ესე არის. იმდენიმედ გაცრუება გადაიტანა ქართულმა ხალხმა, რომ არაფრის აღარ იჭერა და ეს არა, იცით რა, სოფლიოში არის ნიჰილიზმი, მოდით ასე ვთქვათ, მწერლობის მიმართ რაღაცნაირი იწყება, დაწყებულია კარგახანია უკვე და ეს არ არის შემთხვევითი მოვლენა. თუ ვეცდებით და ფრჩხილებს გავხსნით, ასეთი მოვლენის მოწმენი შეიძლება აღმოჩნდეთ, რომ ეს იყო ყოველთვის ყველა დროის ცენტრალური დისკურსი, რომელსაც ეკისრებოდა გარკვეულად საზოგადოების არაპირდაპირ, რა თქმა უნდა, ვამბობ, მოძღვრის და აღზრდელის ფუნქცია, ის ქმნიდა ღირებულებათა სისტემას, ანუ იყო ცენტრალური დისკურსი, ის იყო ავტორიტეტული დისკურსი და რა გააკეთა პირველ ყოვლისა, აი ამ დეკონსტრუქციამ, როცა ლოგოცენტრის შეუტია, პირველად ის გააკეთა, რომ მან გამოაცხადა ავტორის სიკვდილი, ანუ ავტორიტეტული სიტყვის სიკვდილი, ავტორის სიტყვა ავტორიტეტი მოდის. წერლობის როლის ასეთი ჩამოქვეითება არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება ჩაითვალოს შემთხვევით მოვლენად. და ფიქრობ, რომ ეს არის მიზანმიმართული, გარკვეულწილად უბრალოდ იცით რა, რაღაცად მოდის კონიუნქტურად აქციეს, ანუ იდეოლოგია ჩადგა რაღაცნაირად ძალიან ესეთ პოზიციაში შეფარულში ჩუმაჩე მოდის რაღაც ათასნაირ ლავირებებს ახდენს იმისთვის რომ აი ეს სისტემა ღირებულებათა სისტემა მოშალოს და შექმნას რაღაცა სხვა იმიტომ რომ ის არ გაჩერებულა ხო წიგნიც იყიდება წერლებიც არიან ის არ გაჩერებულა ის ამ ღირებულებებს განუწყვეტლივ დაკარგულ ღირებულებებს ტრადიციულს ანაცვლებს ახალი ღირებულებებით ანუ ის ვინც თქვათ არ მინდა ხა შეთქმულების თეორიის მომხრედ გამომაცხადონ მაგრამ ის ვინც თქვათ ამაზე ფიქრობს ის ალბათ იმასაც ხედავს რომ სიტყვას ძალიან დიდი ძალა აქვს სიტყვა არის იარაღი თქვენ როგორ ხედავთ 60-იან, 70-იან, 80-იან წლების ლიტერატურას? რამდენად ის მან შეინარჩუნა რა გააკეთა იმ ზნეობა შენარჩუნებულიყო ეროვნული თვითშეგნება, თუნდაც მცირედი დოზით სარწმუნოებრივი თვითშეგნება ყოფილიყო, გაღვივებულიყო. სიმართლე გითხრათ, განსაკუთრებული ჰერმენევტიკული მეთოდი იმისთვის რომ გადავსახლეთ იმ დროის ეპოქაში და რაღაცნაირად რეკონსტრუირება მოვახდინოთ იმ ცნობიერების არ არის საჭირო იმისთვის რომ რაღაცნაირად გავიგოთ იმ დროის სულისკვეთება და არ გავუუცხოვდეთ მას ისტორიულად. რადგანაც მიმაჩნია რომ აი იმ პერიოდში დაწყებული ეს მსოფლმხედველობრივი პოზიცია ინერციის გადამკიდე გარკვეულწილად ეხაც გრძელდება და შედეგად ჩვენ ვიღებთ თანამედროვე დისკურსებში ისეთ ავტორებს, რომლებიც ვერ დააღწიეს გარკვეულწილად აი იდეოლოგიური მარწუხებს თავი და მაინც ცდილობენ იყვნენ ასლები დედნების გარეშე. ეს სიმულაკრის მთავარი თვისებაა, რომ სიმულაკრი არის ფენომენი, რომელიც არის ასლი, რომელსაც არ გააჩნია დედანი. ჩრდილის ჩრდილია, რომელსაც არ გააჩნია საგანი, რისი ჩრდილით შეიძლება ის იყოს. თუმცა იმ თემებზე, რომელზეც დღეს ჩვენ საუბრობთ,
არის ჩემი აზრით ერთი ფუნდამენტური წიგნი შექმნილი ძალიან ცნობილი აკაკი ბაქრაძის წერილობის მოთმინიერება, სადაც ეს თემები არის გამოწვევლით განხილული. ძალიან თანამედროვე დასავლური ხედვებით და ამავე დროს ქართული ცნობიერების სასარგებლოდ შეიძლება ითქვას. მე პირადად აი ამ წიგნიდან განსაკუთრებით უფრო თვალნათლივ დავინახე იმ დროის ეპოქა, მაგრამ რა უნდა იყოს საუკეთესო საშუალება კონკრეტული ცნობიერების პროდუქტების შესაფასებლად, თუ არა თავად ამ ცნობიერების შექმნილი აქტები, რომლებიც კონკრეტულ ლიტერატურულ ნაწარმოებებში გამოიხატა, ხომ? იდეოლოგიურ სამსახურში ლიტერატურის ჩაყენება მას როგორც სამყაროს ხედვის ესთეტიკურ მოდელს მიაყენა გარკვეული ზიანი. თუმცა შეიძლება ჩვენ ვთქვათ, რომ სხვა არჩევანი არც ქონოდა და ამ სამსხვერპლოზე უნდა დაგვეწვა მაინც ლიტერატურის ინტერესები, რადგანაც გადაგვირჩინა უფრო მთავარი ეროვნული ცნობიერების და ღირებულებების მომენტები, რადგანაც თქვენს უშლიდა ხელს. არა, არ უშლიდა. მაგრამ მეც არ ამგონია არ უშლიდა ხელს. ჩვენ რაღაც ისე ვლაპარაკობთ. კი, არ უშლიდა, მაგრამ მაინც მგონია, რომ აი, როდესაც პროპორციები ლიტერატურისა და უფრო იდეოლოგიური მომენტებისა იცვლება ზედმეტად იდეოლოგიის სასარგებლოდ, რაღაც ესთეტიკური თვალსაზრისით, წმინდა პოეტიკური თვალსაზრისით, მაინც ესე იგი ზიანდება, რადგანაც არ ხდება ახალ საზომებზე გადასვლა. ესე იგი, ფაქტურად საუბარი იყო იდეოლოგიის გარეშე. ანუ დაუშვათ შეიძლება ეს იქამდესაც მივიდეთ, რომ წერალს ავაცილოთ ეროვნული სამსახური, ხო? დაუშვათ ეროვნული ღირებულების სამსახური. აი ბატონო ლექსომ სხვა მმართველებიც აიყვანა და ლიტერატურისთვის, ხო? კი ბატონო, ეს არ არის ფრანგული მზიანდება, მაგრამ მაინც ასე, ხო? მე სხვა მმართველებას გულისხმობდი. ანუ ნებისმიერი ბრძოლა, ნებისმიერი, ასე ვთქვათ, ყოველდღიურობისთვის, ერისთვის, ეს უნდა განისაზღვრებოდეს რაღაც უფრო მაღალი და უფრო ღირებულით. აი მე იმიტომ ვახსენე თავიდან უფრო რწმენისა და ლიტერატურის დაახლოებაზე როცა საუბრობდი. ანუ მე კი არ უარყოფ, რომ წერილობა რა თქმა უნდა იყოს ერის სამსახურში, უნდა იყოს ადამიანის სამსახურში, მაგრამ ამის ყველაფრის ასე ვთქვათ საფუძველში უნდა იდოს აი ეს რწმენა, რომელზეც ჩვენ საუბრობდით. როდესაც საუბარი იყო აქ ლიტერატურის ფუნქციაზე, რომელიც მე აღარ შევჩერდი ამაზე, ქალბატონო მანანამ ძალიან ღრმად ისაუბრა. თუმცა ერთს კიდევ დაუშვათ დავამატებდი. ჩემთვის ლიტერატურა ეს არის ასე ვთქვათ გარკვეული დროის ფენომენი, რომელსაც შეუძლია და ვალდებულია პირველ რიგში ღვთის სიტყვა თარგმნოს დროის ენაზე. ის რომ ჩვენს ყოველდღიურობაში არის მარადიულობის ელემენტი და ის მოსაძებნია, მეორე მხრივ მარადიულობაში საერთოდ არ არის ყოფიერების ელემენტი ამ გაგებით და ეს მოსაძებნია, მე ამას მწერლის ვალდებულად ვთვლი. აი დაუშვათ ჩვენ ველოდებით პერსონაჟები და ყოველთვის ველოდებით წარსულიდან ისევ. ვამბობთ აი ილია რო გაცოცხლდეს, დავით აღნიშნული რო გაცოცხლდეს. არა და პერსონაჟები ჩვენ უნდა ველოდეთ მომავლიდან. და რა ამ დროს რა არის რა გვეშლება დაუშვათ მე რა მეშლება როდესაც მას ველოდები იგივე სახელით იგივე გვარით იგივე წოდებით იგივე რა თქმა უნდა ილია დღეს არსებობს მაგრამ ის აღარც წერალია აღარც ბანკში მუშაობს აღარც ყვარელიდან არის აღარც ჭავჭავაძეა გვარა და ჭირს იმის მოძებნა უნდა მომიძებნოს ის რა თქმა უნდა წერალ უნდა მომიძებნოს სხვას ვერ ხედავ მე სხვა პროფესიას ვერ ხედავ რომელსაც ევალება მისი მოძება ამას ლიტერატურაში ეგრეთ წოდებული ცნობელიც ქვია რაც შეეხება აი გიას მიერ წამოჭრილ თემას რამდენად იყენებდა მწერლობა აი ამ ბიბლიურ მოდელებს ნუ მიძე ლაპარაკი არ არის ნამდვილად იყენებდა ბიბლიურსაც ნამდვილად იყენებდა ამისთვის საუკეთესო მაგალითი გნებავთ ყოველმან ჩემო პოვნელმან არის ოთარ ჭილაძის არაერთი მოდელია აგებულია საერთოდ ნოეს მოდელზე кайხოს რომ ნოეა ისე ამბობს კიდევაც ყველა თავისას ჭედავს კიდობას ოღონდ ნოეს უარყოფითი კონოტაციებია მნიშვნელობები არის აღებული და იმის მიხედვით არის სახე ჩამოყალიბებული რა თქმა უნდა ჩვენ ალექსანდრე უძღებიშვილია მაგრამ ეს აუბრალოებს სახეს როდესაც ჩვენ ასე
პირდაპირ რაღაცა შიფრავთ, ხო, აშკარად რომ ამოვიცნობთ, ეს რა თქმა უნდა ამას არც აკეთებდა ჭილაძე. ის ქმნიდა სახეს, ის ქმნიდა ადამიანს, მაგრამ ვინაიდან ჩვენ თვითონ ადამიანები ვიმეორებთ იმ ჩვენს არქეტიპებს, ჩვენს ბიბლიურ გმირებს, როგორც ბატონმა გიამ ბრძანა, ზუსტად ასე, ყველა ჩვენგანში არის კაინიც, აბელიც და ასე შემდეგ, ხო რაღაცა უპირატესობით ერთი რაღაცა განსაკუთრებული ნიშნით და ლიტერატურა ზუსტად ამას აკეთებს, რაც უფრო კარგად ფუთავს ამას, რაც უფრო მხატვრულად აღრმავებს, ასე ვთქვათ, რაც უფრო მეტ მნიშვნელობას ანიჭებს და მეტ სირცულგანზომილებას, დროს სირცულგანზომილებას სახეს, მით უფრო ღირებულია ასეთი სახე, ხო? და რა თქმა უნდა, ნიჭიერი მწერალი ამას ძალიან კარგად აკეთებს და აი ზუსტად უნიჭო მწერალთან ყოველთვის ჩანს აი ეს მეტობა იდეოლოგიის, გნებავთ ეროვნული იყოს ის მეტობა. ის უკვე პრაქტიკულად ლიტერატურის საზღვრებიდან გადის, ჩვენ ამას ვლაპარაკობთ. ზომიერების უნარს კარგავს. ზომიერებას კარგავს და ესთეტიკურ განცდას კარგავს. ის ესთეტიზმი აკლია მის სახეს, მის ნაწარმოებს, მის ქმნილებას აკლია. აი იმ განზომილებაში არ არის. სხვა განზომილებაში გადმოაქვს ეს. ესეთი კითხვა მინდა დავსვა, მაინც რომელმა ცოტა ისეთი საფათო კითხვაა შეიძლება, რა ნაწარმოებები იყო ისეთ, რომელიც განსაკუთრებულ ზეგავლენას ახდენ და იმდროინდელ საზოგადოების ცნობიერებას და მოახდინა 60-70-იანი 80-იანი წლები. ბევრი იყო. ბევრი იყო, მაგრამ შეიძლება აი კონკრეტულ მაგალითებით უბრალოდ დავაინტერესოთ მაგალითად. შეიძლება ასე დაკონკრეტებით ცოტათი სურათი შევცვალოთ და რაღაც უხერხულობაშიც აღმოვჩდეთ, მაგრამ იყო მაინც ალბათ ჩემი აზრით რამდენიმე სახელი, რომლის გარეშეც არ შეიძლება იმდროინდელი ლიტერატურის წარმოდგენა. ძალიან მნიშვნელოვანი სახელები უპირველეს ყოვლისა მე პირადად დავასახელებდი ოთარ ჭილაძეს, ჭაბო ამირეჯის ბიბის დათა თუთაშხიას. დავასახელებდი რამდენიმე რომანს, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი იყო, შესაძლოა დღეს ფართო საზოგადოება მას ნაკლებად იცნობს, მაგრამ ვთქვათ არჩილ სულაკაურის თეთრი ცხენი, გურამ გეგეშიძის მოთხრობები და რომანი ამ პერიოდის ვთქვათ 70-იან წლებში შექმნილი დავასახელებდი გურამ დოჩანაშვილის სამოსელი პირველი. ეს იცით ყველამ ვიცით. აი კი ჯემალ ქარჩხაძეც, თუმცა მაშინ ჯემალი ასეთი ქარჩხაძე არ ყოფილა. ასე შეფასებულიც არის. ეხლა ხდება ხო რაღაცნაირად ბორიახს დავასახელებდი ოთარ ჩხეიძის. იცით რა, ეხლა შეიძლება გამომრჩეს და ძალიან უხერხულია ეს ყველაფერი, მაგრამ ძალიან ბევრი იყო, მოთხრობები იყო არაჩვეულებრივი. ნოდარ დუმბაძის აი ეს რომანებს, რომელმაც რაღაცნაირად გამოაცოცხლა, ათხალი სიცოცხლე შეიტანა აი ზოგადად ადამიანებზე დაწერილ მნიშვნელოვან ნაწარმოებებს, იმიტომ რომ ამ ადამიანის დეფიციტს ღიად რო ვთქვათ, საბჭოთა პერიოდი ნამდვილად განიცდი და სოციალისტურმა რეალიზმმა ხო ეს ყველაფერი ჩაკეტა მაინც. წამოვიდა მონუმენტური ხასიათები, წამოვიდა უკონფლიქტობის თეორია, პრაქტიკულად ყველაფერი რაღაცნაირად ისე უგემოვნებოდ დაალაგებულ სივრცეს გავდა. და აი გურამ ჩეულიშვილის ალავერდობას დავასახელებდი, რა თქმა უნდა. აი რაღაცნაირად გარღვევა მოხდა და შემოვიდა ლექსო მახსენა დეკონსტრუქცია. მე მაგალითად ამ ტერმინს იმ მდგომარეობის მიმართ, რაც 50-იან 60-იან წლებში ხდებოდა, არ გამოვიყენებდი, იმიტომ რომ ეს არის სპეციფიური ტერმინი და გულისხმობს საკუთრივ ლოგოცენტრიზმის დეკონსტრუქციას. აი ეს დაალაგებული სივრცე, ვითომ დაალაგებული სივრცე, საბჭოთა პერიოდში დაალაგებული სივრცე, უცებ ირევა და ხდება ღირებულებების მართლაც რეკონსტრუქცია, ეროვნული ღირებულებების რეკონსტრუქცია და ამის სათავეში დგას მწერალი და დგას მწერლობა. მას ისევ ხელმეორედ აბრუნებს ღირებულებათა სისტემას, ტრადიციულ ღირებულებათა სისტემას, ცდილობს ამის მოწესრიგებას, იერარქიის აღდგენას და ჩვენ სწორედ ამ პერიოდს უნდა ვუმადლოდეთ ძალიან ბევრი ისეთი ვთქვათ იდეის კონცეპტის შემოტანას, დაბრუნებას, როგორიც არის ჩვეულებრივი ადამიანი, ღირსეული კაცი, ვთქვათ იგივე კონფლიქტები სოციალური, იგივე ვთქვათ ეკოლოგიური პრობლემები, ცხოველთა სამყაროსთან ურთიერთობა გნებავთ, არაჩვეულებრივად ფაქიზი აღქმა არის, აი ამ სამყაროს ერთიანობის და ეს არის ყველა იმ ნაწარმოებებში, არა მხოლოდ იმაში, რაც დავასახელე, არამედ ზოგადად მთელ მწერლობაში, მწერლობა ამ სულისკვეთებით არის და იცით რა, ხა ჩვენ იმის თქმა დაუშვათ, რომ იქ რაღაცა გადააჭარბა და ზედმეტი პათეტიკა გამოჩნდა სადღაც, თქვათ, ისიც ალბათ უფრო ნაკლები
ნაკლები ოსტატობის, თუმცა ნაკლები ნიჭიერების მქონე პოეტებთან, თორემ რა თქმა უნდა, არავით არის პათეტიკა არ არის იმაში, რომ შემოსაზღვრო შენი გეოგრაფიული სივრცე, როგორც ეს გააკეთა ვთქვათ მურმა ლებანიძემ, პათოსი არ აკლია ამ ლექსს და სწორედ ამ შვენიერია ორ ზღვაშუა კავკასის ხედი და კითხვა ვინ ვის ბებერგულში ლახრად მაჩნია, არავით არის სხვა სამშობლო, სხვა გზა, სხვა ხსნა არ გამაჩნია. პათეტიკაა, მაგრამ როგორი პათეტიკაა? პრაქტიკულად ის მთელ ამ ეროვნულ იდეას იკავებს ჰაერში, ვერტიკალურ განზომილებაში. აი პათეტიკა მას ჭირდება. ხო, იმიტომ რომ ჩვენ მაინც და მაინც გემოვნებიან პათეტიკა. არა, იცით გია ესე ვთქვათ, ჩვენ პათეტიკას ამ სიტყვის ხმარება უარყოფით კონტექსტში დავიწყეთ და პათეტიკას აქვს თავისი დადებითი მნიშვნელობა. როდესაც მას ევალება, რომ რაღაცა ის სწორედ დაიკავოს სივრცეში რაღაცა. კი, რა თქმა უნდა, პათეტიკაზე კარგი არაფერი არა, რა თქმა უნდა, ისე რომ ეს პათეტიკაც არ არის ცალმხრივი და ერთი ალბათ მოგაცავდა ის ჩაერთები. რა თქმა უნდა ეს თემები დრომ მოიტანა და ეხლა იმაზე საუბარი ეს ხრუშჩოვის პერიოდია უკვე. სტალინის პერიოდი დამთავრდა, ხრუშჩოვის პერიოდი რა თქმა უნდა ერთგვარი ლიბერალიზმით აღნიშნებოდა. ხო, დათვობის პერიოდი რამდენიღაც მილიონი პატიმარიც გაწამოვიდა და ყველაფერი ეს იყო. ეხლა ჩვენ არ ვდაობთ იმაზე დრო მოიყვანა ხრუშჩოვი თუ ხრუშჩოვმა მოიყვანა დრო, ამაზე არ ვდაობთ. შესაბამისად მწერლობაშიც თემები მოიტანა დრომ. თემები რა თქმა უნდა იყო ზუსტად ისეთი, როგორც იმდროინდელ ხალხის განწყობას მიესადაგებოდა. რა იყო ეს განწყობა? უკვე გაცნობიერდა, აღარ იყო უკვე საში ხრუშჩოვის დროს. იჭერდნენ რა თქმა უნდა, მაგრამ უკვე ერთეულებს იჭერდნენ, აღარ იყო ეს მასობრივი დაჭერები, დახვრეტები, შიში გაქარწყლდა ომის პერიოდმა შედარებით გაქარწყლდა. რა თქმა უნდა, ომის პერიოდმა გადაიარა უკვე 15 წელი თუ არ ვცდები, ხო, 15 წელი იყო გავალდა ეს ჩვენ უკვე ვიცით რა არის 15 წელი, 10 წელი რა არის. და უკვე ეროვნული ცნობიერება კი არ გაიღვიძა, უბრალოდ ეროვნული ცნობიერების გამოხატვა აღარ იყო ისეთი საშიში, რა თქმა უნდა, რომ თქვენ ცოლი ქმარს აღარ უსმენდა და ბუნებრივია წამოვიდა ნელ-ნელა ეროვნული ცნობიერება უკვე სახეებში, ხატრულ სახეებში გადაინაცვლა. აი მაგ რო ერთი საინტერესო მინდოდა და მე თქვა აი ქაბადორ ახსენა კიდეც ალავერდობა. თითქოს რა ბუნებრივია რომ გამოიცაკეთეს თუ არ ვცდები მე ამბოხური ლიტერატურა, ამბოხის ლიტერატურა და რა ბუნებრივია რომ ამ პერიოდში ამბოხის ლიტერატურას უფრო მეტი ადგილი დათმობდა და ასეც იყო ფაქტურად. მაგრამ ზუსტად ალავერდობა ეს არის ამბოხის საწინააღმდეგო. აი თითქოს ხო ყველანაირად, მაგრამ იმიტომ რომ აი ბოლოს რო ჩამოდის, მას დაავიწყა რატო ავიდა იქ. და მხოლოდ ცხენის უსწოს ლეში ახსენებდა მას და ფაქტობრივად მან უფრო მეტი დაინახა. ანუ ამბოხის მიღმა, როდესაც რეჟიმი და ტოტალიტარული რეჟიმი უშვებს თავის წიაღში წინააღმდეგობას. ეს ნებადართულია. მე მაგალითად შემიძლია ამაზე მრავალი მაგალითი მოვიყვანო. ზომიერად დაუშვათ, ზომიერად იატაკქვეშ მოძრაობასაც უშვებს. ეს მას არ ეპარება, აი ზოგს გონია რომ იცით რა, აი კომუნისტების დროს ეს შევიდა, არა, ის უშვებს, მან იცის რომ ოთხლით გამოშვება. რა თქმა უნდა, თუ სადინარი არ გახსნა, ლიტერატურაშიც უშვებს ამას. და ჩვენ ასეთ ლიტერატურაც ჰქონდა, ნუც მაგას დავამალოთ, 60-იან წლებში, ზუსტად 50-იან წლებში შედგომ იყო ლიტერატურა, რომელიც ზუსტად დაკვეთით და იმ თემებზე იწერებოდა, რაც უნდა დაწერილიყო. არა, იყო ფსევდოდისიდენტური ლიტერატურა. რა თქმა უნდა, აუცილებლად ვახსენოთ, ფსევდოდისიდენტური და თელი ტალღა მოვიდა. მე ჩვენ შეგვიძლია იმასაც ვისაუბროთ, შემდეგ 80-90-იან წლებში მათ როგორ იმუშავეს. ისევ ფსევდო, აი მაგალითად ერთი მაგალითი მივიღე, როდესაც კომუნისტებმა შენიშნეს კომუნისტების ძალიან პირობითი ნათქვამია, ჩვენი მშობლები იყვნენ კომუნისტები და ძალიან კარგი ხალხი იყო სხვათა შორის. მე ვლაპარაკობ იმ იდეოლოგიაზე, რომელიც მოდიოდა გარედან. როდესაც შენიშნეს კიდევ რომ ესე იგი ეროვნული ცნობიერება დაიძრა, მათ მისცეს, სხვა სადინარიც მისცეს. ოთხმოცდაშვიდ წელს რო აღინიშნა ილია ჭავჭავაძის იუბილე. ისეთი დოზით, ისეთი სიხშირით იყო ეს ილია ჭავჭავაძის სახელი მაშინ ესე იგი მოდარი რომ ფაქტიურად აი მაშინაც აი ეს ვიგძენე რომ რაღა აი ზედმეტა რომ მოაყირჭონ საზოგადოებას ეს სახელი თითქოს არ ვიცი ეს ზომიერა ეთერა ჩვენ შეგნებულად დათათუშაშხიას ეკრანიზაციაც იგივე იყო სხვათა შორის. ხალხი დათათუშაშხიას აღიქვავს უკვე კინოვერსიის მიხედვით.
ზოგიერთ ვისაც წაკითხული აქვს, იმასაც უკვე ის არ იყო დაავიწყდა მხმობი, ასე ვთქვათ. და კინოსცენარით არის მისთვის ამიტომ გულისხმობ, აი აქ უკვე მწერლის ზუსტად ამას გულისხმობ თავიდან რომ დავიწყო, მაგრამ აი აქ მწერლის ფუნქცია ორმაგად და სამაგად მეტია. მან ეს ყველაფერი, ეხლა კი არა, მე როცა ეხლა ვლაპარაკობ რო იტყვიან პოსტფაქტუმ ხდება ყველაფერი საუბარი და ადვილია დღეს საუბარი ამაზე არც არავინ გამიწყრება და არც არ ერთი მნიშვნელოვანი სეგმენტი გვჩება ჩვენ უბრალოდ არ მინდა რომ ძალიან ცოტა დრო დავჩეს რა თანამედროვე ლიტერატურა პოსტსაბჭოთა ლიტერატურა და აი აქ უკვე ბუნებრივია ესეთი კითხვები ჩდება რა ფუნქცია რამდენად შეიცვალა ფუნქცია თანამედროვე ლიტერატურისა ეს ფუნქცია აღარ არის რაც იყო ეს წინა ათწლეულებში 60-70-იანი 80-იანი წლების უფრო მეცაც ვიტყვი, ზოგიერთი საერთოდ უკვე აი წერა-ნიხილიზმი ახსენეთ, ნიხილისტური განწყობაა მწერლობის მიმართ და საერთოდ ის თემები, ან ის იდეები, რატო წამოიწიეს ეს კარბეზურმა ლიტერატურამ, რატო შემოვიდა ასე უზომოდ ჟარგონი, საერთოდ რაღაც ისეთი თემები, რომელზეც თითქოს ატკიღის, არამთუ რაღაცის დაწერა, საერთოდ ფიქრიც კი არ არის. რატო გაჩნდა ესე? მცირე კომენტარს გავაკეთებ ამ საუბართან მიმართებით. მე მაინც აკაკი ბაქრაძის პოზიციას დავიკავებ, რომელიც ამბობს, რომ აი პირდაპირ ასე წერს, გაჭირვებას რა უთხარიო, ჩვენს გაჭირვებას თორემო. ბალზაკი ეხლა არც დაესწრებოდა ბალზაკს ერის წინამძღოლი ყოფილიყო ან დიკენსო. ანუ მაინც მგონია, რომ ამ იდეოლოგიურმა დატვირთვამ, რომელსაც მე ძალიან მნიშვნელოვან მოვლენად აღვიქვამ, რადგანაც მან ეროვნულ ცნობიერება მართლაც გადაარჩინა. არ დაასხამთლად ლიტერატურის წისქვილზე წყალი, რადგანაც მართალია ეს ცალკეული ავტორები მათი ნიჭის და ტალანტის ინტელექტის ხარჯზე ქმნიან მართლაც ღირებულ ლიტერატურას, მაგრამ ჩემი აზრით, აი გალაქტიონის მე ისეთი ძლავრი სკოლის შექმნა, რომელიც გაერთიანებული იქნებოდა ერთი ესთეტიკის იდეის საფუძველზე ვერ მოხერხდა. მაგრამ აი როგორ არის ამ ხრივ საქმე თანამედროვე ლიტერატურაში რომ დავაკავშიროთ ეს გამოვიდა ისე რომ განსხვავებით საბჭოთა ლიტერატურისაგან საბჭოთას როდესაც ვამბობ უბრალოდ დროის მონაკვეთ შემოვწერ ამითი ჩემი აზრით თანამედროვე ლიტერატურას არ აქვს ის საფუძველი ის იდეოლოგიური საფუძველი რაზეც შეიძლება ის დაფუძნდეს თავისი სოფხედელობრივი პოზიციიდან გამომდინარე ერთი შეხედვით მე მაგალითად თანამედროვე ლიტერატურულ პროცესს გავყოფდი ორ ძირითად მიმართულებად ეს არის მიმართულება რომელიც აგრძელებს ამ ლენინურ მარქსისტულ ხაზს ნეორეალისტურ ხაზს და მეორეს მხრივ გვაქვს ლიტერატურა რომელიც არის სიმულაკრი თანამედროვე დასავლური ლიტერატურის გადამერება ზოგიერთმა ჩვენმა ტელემაყურებელმა ვერ გაიგოს. აი ხა ახსნი რას გულისხმობ ამაში. ეს არის ფსევდოლიტერატურა დასავლური პოზიციიდან გამომდინარე. და რას გულისხმობ ახლა ამაში? აი ესეთი ძალიან საინტერესო მოაზროვნეა გადამერი, რომელიც გაქანებული პოსტმოდერნიზმის ხანაში წერს ტრადიციული ესთეტიკის პრინციპებზე დაფუძნებულ ტექსტს. ეს ჰერმენევტიკოსი, ეს სხვა მიმართულებაა. რას ამბობს ახლა? როგორ შეგვიძლია ეს მოვარგოთ თანამედროვე ქართულ პოზიციას. ევროპისათვის ეს ეგზისტენციალური კრიზისი, სულიერი გაჭირვების ხანა, თუ დადგა ბუნებრივად, რადგანაც მას არ ქონდა პური ჩვენი არსობისა მოსოპოვებელი და რატომღაც დაკარგა ღმერთიო, ქართულს ეს არ დაუკარგავს ღმერთი და ძალიან კარგია რომ არ დაუკარგავს, მაგრამ მისთვის პური ჩვენი არსობისა იყო მოსაპოვებელი. ამიტომაც მისთვის ეს მძიმე ხანა, ეგზისტენციალური კრიზისის ხანა არ დამდგარა. შესაბამისად ის აღმოჩნდა სინამდვილეში, რომელიც რეალურად მისთვის ბუნებრივად, ორგანულად არ დამდგარა. ამით რისი თქმა მინდა, რომ აი ეს დასავლური ლიტერატურის იდეოლოგიური მიბაძვა, რომელსაც არ აქვს ჩვენს სინამდვილეში მყარი სოფხედელობრივი საფუძველი, მაინც ფსევდოლიტერატურად რჩება, რადგანაც როგორც აღვნიშნე, ჩვენ არ აღმოჩენილ ვართ საბედნიეროდ იმ მდგომარეობაში, თუმცა შეიძლება ოდესმე აღმოჩნდეთ კიდევაც, რაშიც ევროპა იყო აღმოჩენილი და აქედან გამომდინარე შესაძლებელი იყო მხოლოდ ამ ევროპული გამოცდილების ინტელექტუალური მოცვა და ინტელექტუალური ათვისება. რაც ჩემი აზრით ამ დონეზეც კი ვერ მოხდა. არამედ ინტელექტუალური. ამ დონეზეც კი ვერ მოხდა ჩემი აზრით. ეს ინტელექტუალური ათვისებაც ვერ მოხდა. კი, რატომ ახლა ამის სხვადასხვა მიზეზები არსებობს. ნუ პირველ რიგში ის რომ
მაინც და მაინც დიდი მთარგმნელობითი სკოლა ჩვენთან ვერ იარსებებს. მეორე ის რომ იმიტომ რომ მაინც არ ყავს იმდენი მთარგმნელი რომ ეს ძირითადი ფუნდამენტური ტექსტები ითარგმნოს. ეხლა მე მაგალითად მინდა გითხრათ რომ ისეთი მნიშვნელოვანი თეორეტიკოსი დასავლური ლიტერატურის როგორიც არის წეგან ვახსენეთ დერიდა, ბოდრიარი, იგივე გადამერი ფაქტობრივად არც ერთი ძირითადი შრომა არ არის ნათარგმნი მათი. რუსულად არის. კი, რუსულად არის, კი, მაგრამ ქართულად. ვინც იყო რუსულს ნაზიარები, იმასთვის ეს სრულიად კი, მაგრამ როდესაც შენი ენის ქსოვილში გადმოგაქვს ეს ლიტერატურა, ის უკვე სხვა დატვირთვას იწევს, რა თქმა უნდა, კი. ხო, მაგრამ ეხლა მე ძალიან უარყოფითად დავხატე ეს ყველაფერი, მაგრამ ერთად ესეც არ არის, რა თქმა უნდა. აი ჩვენ შეგვიძლია ვისაუბროთ იგივე როდესაც თანამედროვე ლიტერატურაზე ვსაუბრობთ, ჩემი აზრით ერთ-ერთ ყველაზე მნიშვნელოვან პოეტად, განსაკუთრებით ფორმალისტური გაგებით, ტარიელ ჭანტურიაზე, რომელიც აი ჯერ კიდევ იმ საბჭოთა პერიოდში არის პირველი შემომტანი ამ ირონიულ პაროდიული ხმის, ამ სკაბრეზის თუნდაც და ჩვენი ენის ქსოვილში ძალიან ორგანულად დამნერგავე. მან მოახერხა გარკვეულწილად აი ეს დერიდას რომ მივაკითხო. კი. ირონიულ პაროდიულს კიდე სკაბრეზი? კი. დამნერგავი არა, მაგრამ თუმცა იყო მაინც 50-იან წლებში ჩანს უკვე. აი თქვა მან მოახერხა აი ჩვენი ენა უფრო გაემარტივებინა ლიტერატურული ენა, დაეახლოვებინა სალაპარაკო ენასთან და მოეხერხებინა წერაში მეტყველება, ეს ბინარული ოპოზიციის მოხსნა. ჩემი აზრით მაგალითად ამ გადმოსახედიდან ტარიელ ჭანტურია, რომელიც 80 წელს არის გადაცილებული, გაცილებით უფრო თანამედროვე პოეტია, ვიდრე ზოგიერთი ჩემი მეგობარი. თანამედროვე კარგი პოეტია და იმიტომ მაგას ვამბობ. ამას გულისხმობ. რა თქმა უნდა, მაგას გულისხმობ. რა თქმა უნდა. თუმცა ეს თანამედროვეობა არაფრის გარანტი არ არის. ესაც კარგია და არც ცუდი, რა თქმა უნდა. თავისთავად ღირებულება მას არ გააჩნია. იმიტომ რომ მე ვჯერა რომ კლასიკური ესთეტიკის ფარგლებში დღეს, თქვათ, გაცილებით ღირებული ტექსტის შექმნა არის შესაძლებელი, ვიდრე პოსტსტრუქტურალისტური თანამედროვე ესთეტიკის პრინციპების გადევნებით. ანუ ახალი ყოველთვის არ ნიშნავს კარგს. არ იქნება ორი მithumetes თუ ეს არ იქნება ორგანული და იქნება მხოლოდ რაღაც იზმის სახე, ინტელექტუალიზმის სახე და მოექცევა მის ჩიხში, მაგრამ ალბათ მაინც მგონია რომ ეს ნებისმიერი ესეთი ტენდენციის პოეტიკური თუ ესთეტიკური ტენდენციის ათვისება მაინც უფრო ამ ინტელექტუალური თვალსაზრისით უნდა დაიწყოს და შემდეგ გადაიზარდოს ბუნებრიობაში. თორეცას თვითმიზანი ხდება ავტორის რომ მან ეს აქტი განახორციელოს, ეს ძვირფასი აქტი, რასაც გინება ჰქვია და რა თქმა უნდა ბრჭყალებში და ესე იგი გადააყოლოს ამას მთელი ესთეტიკური მონაცემები ტექსტის, ეს რა თქმა უნდა საშინელებაა. იქ ესთეტიკა საერთოდ არ არის. პირდაპირ ასეც პროპაგანდა. პოსტმოდერნიზმი ესთეტიკას როგორც ღირებულებას არ ცნობს. კი. იგი მას ისტორიაში ჩააბარა უარი თქვა მასზე ლოგოცენტრიზმის სხვა ატრიბუტებთან ერთად. ესთეტიკა მისთვის ლიტერატურაში არ არსებობს. მისთვის დომინანტურია. მისთვის ანტიესთეტიკა ესთეტიკა. კი ბატონო, გეთანხმებით აბსოლუტურად. ამიტომ შესაბამისად ამ მოდელის მიხედვით, ამ ასე ვთქვათ, ინტელექტუალური მოდელის მიხედვით იწერება და იქნება ნაწარმოებები. ამის პირობითად ვამბობ, ტექსტები, არა ნაწარმოებები. პოსტმოდერნიზმს აქვს თავის დამახასიათებელი ნიშნები, ვინც ეს ამ თეორიას უფრო ახლოს გაეცნო, ის უფრო უკეთესად კი არა, უფრო მომარჯვებულად აკეთებს ამ ტიპის ტექსტებს, იყენებს, მაგრამ ამის მიღმა საქმე არ მიდის. მწერალი თუ არის მწერალი, ის ვერავითარი იზმის ჩარჩოებში ვერ ექცევა. რა თქმა უნდა, ზუსტად ამიტომ არის, რომ თქვათ, აკამორჩილაძეს უკეთესად გამოსდის ყველაფერი, ვინაიდან ნიჭიერია, ვიდრე სხვას. მაგალითად, როდესაც ის აკეთებს რიმეიქს, ხო? რიმეიქიც ერთ-ერთი ხერხია ძველი ტექსტების გაცოცხლება ამ მეთოდით. ამას აქვს თავის დადებითი მხარეს და უარყოფითი, რა თქმა უნდა, ძველი ტექსტის ინტერპრეტაცია კარგია, იმიტომ რომ ის ახალ სივრცეში შემოდის და შესაძლებლობას გაძლევს, რომ ახლებურად შეხედო, ახალ რეალობასთან შეპირისპირებით წაიკითხო და მეორე კუთხით, რა თქმა უნდა, ისედაც საინტერესოა, თქვა, წერილობრივი ოსტატობის თვალსაზრისით, როგორ მოერევა მასალას. აკამორჩილაძე აკეთებს მაგალითად ილია ჭავჭავაძის ლუარსაბთა ათქარიძეს ომში რომ მიდის პრაქტიკულად გამოყავს გროტესკული რეალიზმის საზღვრებიდან და შეყავს რომანტიზმში. ანუ მას აძლევს შანსს ხელმეორედ გაცოცხლდეს უკვე როგორც გმირი, როგორც
აი როგორც მთავრდება კიდეც ასე ზუსტად. ეს არის დადებითი განწყობა პერსონაჟის მიმართ და ამის მიღმა იკითხება დადებითი განწყობა ადამიანის მიმართ. აკამურჩელძეს უყვარს ადამიანი და როდესაც თქვათ იგივე აგვისტოს პასიანსში იქაც რიმეიკია და გადათამაშებულია. მე ვლაპარაკობ წმინდა პოსტმოდერნულ ხერხებზე, ხო? იქ რა არის გადათამაშებული? ხაჯი მურატის მოჭრილი თავი. ძალიან საინტერესო ეს ჩეჩნის თავი, რომელიც დაგურავს ამ ასე ვთქვათ ნარკომანი თბილისელების ერთი საბარგულიდან მეორეში, ეს ჩეჩნის თავია, რომელიც ვერ მოუშორებიათ და ეს იქვე გახსენდება, ვისაც წაკითხულია ტოლსტოის ფრაზა, რომ აი ეს კაცი, ეს ორმაგი სტანდარტით მცხოვრები კაცი, ხაჯი მურატი ვეებერთელა ვაშკაცი, რომელიც ქედმოღრილი ახლება, ვთქვათ, იქ პეტერბურგის სამეფო კარს, ხოლმე ხანდახან, ხო? აი ეს ორმაგობა, როგორი წამგებიანია ადამიანისთვის და ზუსტად ეს არის გადათამაშებული, არის ძალიან კარგად გაკეთებული, ისე რომ აქ ნიჭიერებაშიც არის საქმე. მე დაბეჭდილება მრჩება, რომ პოსტმოდერნიზმის თავი შეაფარა. ყველა ვისაც ეპატაჟით რაღაც აი პატი მოყვარდა ზედმეტი ამბიციებით შებოჭილმა ადამიანებმა, რაღაცნაირად მათ გამოაცხადეს, რომ ახალი არის კარგი, რაც ასე არ არის და მე უმბერტო ეკო ყველაზე უფრო პოსტმოდერნისტული ავტორი და ერთ-ერთი გარიჟრაჟი მისი წიგნი პოსტმოდერნიზმის ვარდის სახელი. იმ ხელა წიგში ერთ უწმაწურ გამონათქვამს ვერ იპოვით. გამორიცხული არ არის. საკმაოდ ნიჭიერი მწერლის ერთი მოთხრობა მახსენდება 37 წლის ამბებზე ბებია, ბებიის თაობის ადამიანი, შვილები როგორ დაუხვიდეს, ამას ყოფა ჟარგონით. და იცინი, იმიტომ რომ არ შეგიძლია არ იცინო და დაბეჭდილება რჩება, რომ აი ძალით რო აცინებ ადამიანს რაღაც ფიზიკურად რაღაც რო უხიცინებს, რომ აი ასეთ მდგომარეობაში, მწერალმა ასეთ მდგომარეობაში მკითხველი არ უნდა ჩააქტოს, რომ იცინი და თვითონ ხვდები და საკუთარი თვე გეზისხება, რატო იცინი ეს რა არის ამაში სასაცილო. წერლობის ერთ-ერთი ფუნქცია ჩემის აზრით არის ენის შენარჩუნება, ენის და ენა ვითარდება. მოდივნა ცოცხალი ორგანიზმია, ეს ვითარდება და თუ ვინმეს ევალება რაღაცა ენის პატრონობა, ესაა წერლობა და აი რამდენად აი მოკლედ რომ შევაფასოთ ეს რამდენად მოხერხდა ეს 60-იან, 70-იან, 80-იან წლებში და რამდენად ხერხდება დღევანდელ დღეს. ენის თვალსაზრისით, თვითონ ენის შენახვის თვალსაზრისით, მე ვფიქრობ, რომ იცი რა ცოტა ისეთი რაღაცას მოხდა. მე-20 საუკუნის დასაწყისი მაინც ახლა აი უფრო ენა უფრო სტილისტურად ცოტა დამძიმდა მეჩვენება. და რა თქმა უნდა 60-იანმა წლებმა ამ ხრივ ცოტა შეღავათი მისცა ენას. ნამდვილად შეღავათი მისცა ენას. აი თუნდაც ის სამაგალითოდ რომ ზუსტად 60-იან წლებში დაიწერა ვაუნდანიკო ერლო-მახულედიანის ეს მართლა ესეთი ტექსტი რომელიც თავის უბრალოებით იგივე აი მაგალითად გურამ რჩეულიშვილსაც ერიდებოდნენ მის დაბეჭდვა ზუსტად იმის გამო რომ ენის თვალსაზრისით ეს არ იყო რაღაც წერლური ენასთან არ იყო არა ამ დროს მოღვაწეობდნენ გიორგი შატბერაშვილი ძალიან ბევრი შემიძლია დავასახელო ეხლა მათი ნაწარმოებები სადაც ენა მართლა უკვე თავისი ფუნქციები დაებრუნა და დაიწყო მართლა გამდიდრება დაიწყო, რასაც სიმდიდრე ქვია და არა აი ის ზალდატან, რასაც ზალდატანოს სტილის ზედმეტი სტილიზაციას გულისხმობ მე. ნუ ჩემთვის ესეა, შეიძლება ვიღაცისთვის ეს არის მწერლობა ზუსტად და ბევრისთვის ეს არის მწერლობა. ბევრისთვის ეს არის მწერლობა. მე კიდევ არ ვიცი, მე მგონია მაინც რომ ენა ეს ყველაზე ბოლო იარაღია მწერლობისთვის. მანამდე უამრავი შესაძლებლობებია, რომელიც მწერალ უნდა გამოიხატოს. ალბათ საკამათოა. ენა უპირველესი იარაღია მწერლობისთვის, იმიტომ რომ მიბმულია ცნობიერებასთან ენა პირდაპირ. ის არის გამოხატვის ფორმა, ენაში გამოიხატება ცნობიერება. მე ვფიქრობ, რომ 50-იანი წლებიდან წარმოუდგენლად მდიდრდება ქართული ენა. შეუძლებელი ხა ამის არ დანახვა, იმიტომ რომ ყავს ესეთი პოეტები, როგორებიც არიან ანა კალანდაძე, ოთარ ჭილაძე, გნებავთ შოთა ნიშნიანიძე, მურმალებანიძე, რომელი ერთი დავასახელო. ყველა ტიპის მერე წამოსული ირონიულ-პაროდიული ნაკადი გნებავთ, ვერლიბრი, წყინვალე ვერლიბრი, ლიასტურვა და ბესი ხარანაული. როცა ასეთი სახელები ყავს, როცა ოთარ ჭილაძის პროზა გაქვს, ამხელა პროზა და პოეზია გაქვს 50-იანი წლებიდან დაწყებული ძალიან რა თქმა უნდა თამამად შეიძლება იმის რომ ენა ძალიან გამდიდრდა. რა ხდება თანამედროვე ეტაპზე? თანამედროვე ეტაპზე ენა თავისუფლდება, მოდით ასე ვთქვათ. ენის მოხმარების არეალი, სალიტერატურო ენის მოხმარე, უпростоრად მოდით სამწერლობო ენის მოხმარების არეალი ფართოვდება და იგი თავის სივრცეში მას შემოაქვს ისეთი რაღაცები, რასაც ადრე არ
ეხებოდა, თქვათ, გაურბოდა, რასთან შეხებასაც გაურბოდა. ამის შედეგად გარკვეულად სწორედ აი ეს სკაბრეზიც, ჟარგონიც ზუსტად ამის გამოხატულებაა. გარკვეულწილად ეს ერთი მხრივ რაღაცნაირად სადინარებს ხსნის ენისას, მაგრამ ათავისუფლებს ენას, მაგრამ მეორე მხრივ შემოაქვს ვეებერთელა ჭუჭყი და ნაგავი. ამას ჭირდება გაცხრილვა. ეს ისე უნდა ლიტერატურამ გააკეთოს. რაც შეიძლება აი ყველაზე დადებით მოვლენად ჩემი აზრით, რაც ხდება ამ პერიოდში, აი პოსტსაბჭოთა ეტაპზე, ეს არის რომ თხრობის შესაძლებლობები მრავალფეროვანი გახდა. აი ბევრნაირი თხრობა წამოვიდა თვითონ ეს ჟანრებს შორის საზღვრების მოშლა, პოეზიასა და პროზას შორის, თქვათ, რაღაცა ტიპის შეზღუდვების და ნორმებისაგან განთავისუფლება ენასაც ათავისუფლებს. ანუ ამას აქვს თავისი დადებითი მომენტებიც და უარყოფითიც. თუ უარყოფით არ მოუარეთ, მაშინ დადებითიც გაიფანტება. ამიტომ ისევ და ისევ დადებითმა როგორღაც უნდა ძლიოს და გაასუფთავოს ენა. გადაცემა დასასრულს მიუახლოვდა. მე შევახსენებ ჩვენ მაყურებელს, რომ დღეს ჩვენ ვსაუბრობდით ქართული ლიტერატურის თავისებურებებზე 60-იან წლებიდან დღემდე. ჩვენი სტუმრები იყვნენ ბატონი არგანაშვილი, ქალბატონი მანანა კვაჭანტირაძე, ბატონი ლექსო დორეული და ბატონი ლექსო ქურხული. გადაცემას უძღვებოდა დეკანოზი ზურაბ ცხოვრებაზე. კარგად ბრძანდებოდეთ მომავალ შეხვედრამდე.